ჩასვი გამოტოვებული სიტყვები. წადი მანქანებზე. რა მანქანებზე? პატარა მანქანები რო არის ზოოპარკში. აა, რამდენი ხანია არ ვზარ მაგ მანქანებზე? მაკენწლე თავით ხუთჯერ. აი როგორ უნდა ავკენწლო არ ვიცი. და ჭამე, ეხლა ძალიან მშია და მე რაც მინდა ეგ ჭამე ვენდისის ბურგერი. აა, ბურგერი? დამიჭირე? წავედი. მოკლედ მოვედით მუშტაიტში მანქანებთან, ბურთიც გვაქვს და დარჩა Bolt Food-ის კურიერი, რომელმაც მოგვიტანა ჩვენი ვენდისის შეკვეთა. გამარჯობა, გამარჯობა. სხვათა შორის გეტყვით, რომ Bolt Food-ის აპლიკაციაში ვენდისზე ფასდაკლებებია, ასე რომ შეგიძლიათ თქვენც გამოიძახოთ. ეგაა, მადლობა ძალიან დიდი, აბა. კარგად. ეხლა კი წავედით მანქანებზე უნდა დავждეთ. კაი ხანია არ მიკატავია ამ მანქანებით და ჩავждეთ წლებისფერა. აბა წავიდა ბურგერით და ბურთით ვждები ამ მანქანაში. მოვედი. ვაიმე, ვერ ვაჩერე. რა ხდება? მართლა დამავიწყე. კაი, გავხსნათ ბურგერი. მოკლედ, ვენდისის ბურგერი, ბურთი უნდა ავკენწლო 5 ეხა. შანსი არ არის. ეხავე ვამბობ. წავიდა. ო, სამი იყო. აუ, დანტარება რთულია. ქალები როგორ აკეთებთ, რო ატარებთ და თან მაკიაჟს იკეთებთ და ოთხი იყო, ცოტა დამაყდა, თავიდან. მანამდე გეტყვით, რომ Bolt Food-ის აპლიკაციაში დაემატა ობიექტების დაფავორიტება, რითიც შეგიძლიათ თქვენი საყვარელი კერძები ერთ სივრცეში მოაქციოთ. აპლიკაციაში რო შეხვალთ, უფრო მარტივად მიაგნებთ იმ კერძებს, რომელიც თქვენ გიყვართ და მარტივად შეუკვეთავთ. კიდე ერთი დუბლი. არა, სამი არ გამომდის, რა ვქნავ. არა. არა. ვოუ, ვოუ. ეს ძალიან რთული ჩელენჯია. მესამე სირთულე ტარება დაემატა, არ ვიცი, არ გამომდის. გაგვივიდა დრო. მორშა, გავიდა დრო, ვერ შევასრულე ჩელენჯი, მაგრამ ეგ არაფერი რა. მოკლედ, ვენდისი შევჭამე. ბურთი ვერ ავკენწლე, მაგრამ მანქანებით ვიკატავე. ეგა, წავედით.